ეს ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ ყოვლადწმიდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძრის მდომსახური დეკანოზი დავით თავაძე. მოძღვართან ერთად ვისაუბრებთ თემაზე ღირსი მამა დავით გარეჯელის ხსენების დღე მოგეხსენება დღეს მამა დავითობა დაგვეცეთ მამა დავითობა. დიდი მადლობა თქვენ განსაკუთრებით გილოცავთ. ძალიან დიდი მადლობა. მის სახელს დავითი ქვიათ მამა დავითი ბრძანდებით. ჩვენ გვინდა ვისაუბროთ სწორედ მამა დავით გარეჯელის ცხოვრებაზე, მოღვაწეობაზე. ვიცით რომ 13 ასრულ მამათაგან ერთ-ერთია, ვიცით რომ ასრული მამები 6 საუკუნეში შემოდიან საქართველოში და ქრისტიანობას განამტკიცებენ და მონასტრული ცხოვრების დაფუძნებაც მათ სახელთან არის დაკავშირებული. მამა დავითი ერთ-ერთი გამორჩეულია ასრულ მამათაგან. აი მის შესახებ რა ცნობები მოგვეპოვება ამით რომ დავიწყოთ? გარკვეული ეპიზოდები, რა თქმა უნდა, საყოველთაოდ ცნობილია, იგივე რაც ქვაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარს უკავშირდება და ასე შემდეგ, მაგრამ აი თქვენგან უფრო ისეთი ძირითადი მომენტები რომ მოასწროთ. მოვისმინოთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის, თქვენს გილოცავთ მთელ საქართველოს. და სწორად მზადე თქვენო, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც დავით გარეჯელი, ასევე მისი ღვაწლი, მის მიერ დაარსებული სამონასტრო კომპლექსი ჩვენთვის, ქართველთათვის ერთ-ერთი სულიერი ცენტრია მოგესალმებათ. ჩვენი სულიერებისა ზოგადად სვეტიცხოველთან ერთად ეს ყოველთვის ასე იყო. ის იყო არა მხოლოდ სასულიერო, რომელიც კულტურული ცენტრიც, ასე ვთქვათ, ჩვენთვის ქართველთათვის და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, ის რომ აცნობიერებდეს თითოეული ჩვენთაგანი და თითოეული მორწმუნე და თითოეული ქართველი თუ რა მნიშვნელობა აქვს ამ დღეს ზოგადად ჩვენთვის. თავდაპირველად მინდა ვახტანგმა 6-ის ერთი სტროფი გავიხსენოთ, რომელიც ამბობს, რაც საინტერესო ლექსია აქვს დაწერილი, რომ ამას უკან სულისათვის უდაბნოდი მოვილოცე, ბერთუბანი ციჩქეტური ცოდვა ჩემი ამიხოცეო. ასე ევედრება უფალს და თქვენ ამაში რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ჩანს თუ რაოდენი მნიშვნელობას ანიჭებდნენ ქართველები თვითონ ამ ტაძარს, ამ სიწმინდეს, როგორც ასეც, როგორც არის დავით გარეჯის ლავრა. არსებობს დავით გარეჯის ცხოვრების 4 განსხვავებული რედაქცია. პირველი კიმენური რედაქცია უნდა აღნიშნოთ, რომელსაც მკვლევარები 17 საუკუნით დათარიღებენ, მაგრამ კორნელი გეგერიძეს 10 საუკუნისადმი აჩნია ეს რედაქცია, ეს კიმენური. შემდეგ არის მეტაფრასული რედაქცია, რომელსაც მიიჩნევენ, რომ 12 საუკუნეშია შექმნილი კიმენური რედაქციის საფუძველზე, მაგრამ ჯავხიშვილს 18 საუკუნის რედაქციად მიაჩნია ეს. და გარდა ამისა არსებობს 18 საუკუნეში შექმნილი ეგრეთ წოდებული ახალი მეტაფრასული და გვიანდელი სვინაქსარული რედაქციების. ეს 4 რედაქცია გვაქვს, რომლის დაყრობით ჩვენაც გვაქვს ინფორმაცია გვაქვს დავით გარეჯის ცხოვრების შესახებ. ესე იგი, რა შეეხება ტერმინს გარეჯა, ალბათ საინტერესო იქნება, რომ აი რევა სირაძე მაგალითად ყურადღებას ამახვილებს ტერმინზე და ამბობს, რომ სჯად თავისათვისისა. აი ამ სიტყვებს ხმარობს და ასევე მოყავს სიტყვები გარე ისჯებოდიან ხორცითა. ანუ ახ ის გულისხმობს ბერულ თვითკვემას, ბერების მიერ ხორცის სჯას და არა სხვა რამეს, ხო? იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ეს ტერმინი და აი მაგალითად საბინინ ყურადღებას ავაკვირებს ამის შესახებ, რომ გარე სჯა ნიშნავს იმას, რომ ამ გარე მდგომარეობაში გულისხმება უდაბნო, ანუ გარე სამყოფელი ამ სოფლიდან გასულა, აი როცა ბერები მონაზვნები თავიანთ ხორცის სჯია, ასე თქვა სულისათვის, ხო? ესე იგი, რა შეეხება იმას, რომ აი კიდევ ერთ საინტერესო მომენტია, რომ მკვლევარები ამ სიტყვაში ხედავენ არა მაგალითად მხოლოდ ამ მხოლოდ დაუსახელებელ ადგილს და უდაბნოს, აი როგორც მაგალითად საბინინთა გვაქვს ეს ვახსენეთ, არამედ აი ამბობენ ასეთ რაღაცას, რომ ესე იგი ეს გარეს ჯას უკავშირებენ გარეს კნელს ტერმინს და ისინი ამბობენ, რომ ის არის ზოგადად გარეს კნელი არის სატანის სამყოფელი და აკრავს ქრისტიანულ სამყაროს. ეს სატანის სამყოფელის ასია ზოგადად მიღებული წმინდა მოებთან და ვინაიდან სატანის ჟამის შესამცირებლად აუცილებელი არის მისი შევიწროვება სივრცეში, აი წმინდა მოები ახერხებენ ამას და საერთოდ ქრისტიანი მოღვაწე, მოღვაწის საზრუნავი ყოველთვის არის ის, რომ გააფართოვოს ეს ქრისტიანული საზღვრები ამ ასე ვთქვათ გარესკნელის საზღვრების შემცირების ხარჯზე. და სწორედ ამას ახერხებენ წმინდა მოებები, ამას ახერხებს დავითი, იგი მკვიდრდება თითქოს გარესკნელში და დევნის იქიდან სატანას და აქედან გამომდინარე ხდება უკვე უდაბნოთა ქალაქმყოფელი. ანუ ის რაღაც თავიდან უდაბნო იყო, შემდეგ ქალაქი გახდა ქალაქი, რა თქმა უნდა სულიერი გაგებით, ხო? ესე იგი, რა შეეხება სატანის განდევნის ეპიზოდს, რა თქმა უნდა ჩვენ თვითონ გვაქვს ეს დავით გარეჯელის ცხოვრებაში, რომ ის მართლაც აი როგორ ჩვენ აღნიშნეთ, ისე დევნის სატანას გველს, რომელიც ბუდობდა გარეჯის მონასტერში, ჰქონდა თავზე დიდი რქაო, საშნელი თვალები ჰქონდა ეს წერია ცხოვრებაში და
ესე იგი მან ერთხელ მოსტაცა ირმებს ნუკრი და ამაზე რა თქმა უნდა დავით გარაჟელმა უთხრა მას რომ ეს რომ უბძანა მას რომ დაეტოვებინა ეს ადგილები და მეშმაკმა კაცის ხმით უთხრა მას რომ თუ გინდა წავოდი თუ გინდა მეწავიდი ამოდი ჩემთანო სადაც მე ვარო და თვალი არ მომაშორო იმიტომ რომ შენი გამწარებისათვის ღმერთმაო ცეცხლით არ დამწვასო მაგრამ შენ ეგანგელოზი დაუძახებს დავითს და დავითი მოიხედავს და ამ დროს ცეცხლი გადმოვარდება ციდან და დაიწყება მართლაც ეს ეშმაკი და ფოროტი ამ დროს მისი მოსწავლე მისი თანამოსაგრე ლუკიანე შეშინებულია და თამხობილებდა ცოლობს და დავითი ეტყვის მას რომ როგორ შეგეშინ დამჭიისო რომელიც ღმერთმავასე მალე დაწვაო თავის ცეცხლითო და შემდეგ დავითს სხვადასხვა ანგელოზსაც ეტყვის რომ ეს მე მენდობოდა ხომ მითხრაო რომ თალია რომ შეუდა რატომ გააკეთეთ ასეო და არაო მამაო ნუ დარტოფ მაგაზე ის შემდეგ გადავიდა და სხვაშიო და ძალიან ბევრი ადამიანს ეგო პრობლემებს შეუქმნიდა უკემებს და მეზღვაურებს და ასე შემდეგ ხო და აქ ცოტა საუბარია იმაზე რომ აი რაც ჩვენ წეღან ვისაუბრეთ ის რა თქმა უნდა სიმბოლოა ოლივერაზე ჩვენ ხარ საუბრობთ სიმბოლო იმისი თუ როგორ გარესკნელისი და აი ესე იგი გარესკნელის საზღვრების შემცირების ხარჯზე სულიერი საზღვრები იზრდება იმ მას შემდეგ რაც იდევნება ნეშმაკი დავით გარეჯელისაგან და ამ დროს ის რაც იყო როგორც თქვი წეღან უდაბნო იმიტომ არის ის უდაბნო და ქალაქი ყოფილი და შემდეგ აი მაგალითად ძალიან საინტერესოა თვითონ ეს ვინაობა ერთი დავით გარეჯელის სახონ და ამაზე ასთან სხვადასხვა უბა ამბობა წარმომავლობა იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ის იყო შუამდინარეთის სასურეთიდან მისი დაბადების თარიღი უცნობია და მშობელთა ვინაობაც უცნობია იგი იყო ჯერ კიდევ ყრმა როცა თავის თანამემამულეს იონეს დედასნელს დაემოწაფა ეს ვიცით და როცა იონეს დედასნელი ასურეთიდან ჩამოვიდა საქართველოში თავის მოწაფეებთან ერთად სახადაგებლად ხო მათო ბერებსო ღრუბლის სვეტის მსგავსად წინ მოუძღოდა ღვთისმშობლის კურთხევა აი როგორც მოსეს დროს ხალხს წინ უძღოდა ღრუბლის სვეტი ხო და მოვიდნენ მცხეთას და ძალიან საინტერესო რამე წერია ცხოვრებაში რომ თაყვანისცეს პატიოსან სვეტს და სვეტის ხოვლის ძირიდან გამომდინარე წყაროდან ღვთაებრივი მირონი იგემესო ესეც საინტერესო საოცარი სიტყვებია რომ სვეტის ხოვლის ძირიდან გამომდინარე წყაროდან ღვთაებრივი მირონი იგემეს საოცრება მოგეხსენებათ და შემდეგ ლოცვით განწმინდეს ეს მთა იქ დასახდნენ და შემდეგ მალევე დავით გარეჯელი თავისული შვილებს გაუშვებს სხვადასხვა ადგილებში საქადაგებლად სამოყვაწეო ზოგ კაპიჩი ზოგ ხარჩი ზოგ ვალეთში და წმინდა დავითი თავის მოწაფეს ალუკიანესთან ერთად თბილისის დასავლეთით მდებარე მთის ფერდობზე გამოქვაბულში დასახლდება და იქ მოაწყობს სამლოცველოს პატარა სამლოცველოს მასთან მოდიდა უამრავი ადამიანი მოგეხსენებათ როგორ ხდება დავის უცმენდა მათ ახსარებს მაცინობუსკენ მოუწოდებდა და ესე იგი ხუთშაბათობითო ჩამოდიოდა ქალაქში და ხალხს წენა შეაძლიერებდაო. არის ასეთი გადმოცემა. და სწორედ ამიტომ არის ხუთშაბათს დღეს ხსენება. ხსენება, დიახ, ეს უცოდ ესაძლიერებს ეს მომენტი, როგორც ვზანებთ ამ ხუთშაბათის ვერსიას, მაგრამ მეორე ვერსიაც არსებობს, რომ ის კვირა ჩამოდიოდა, იმიტომ საერთოდ ტრადიციის ხომ კვირა ამ კვირის სასარგებლოდ მეტყველებს ის ფაქტი, რომ განდეგილი ბერები კვირაობისთან დიდღესასწაულზე დავებდნენ თავიანთ სამყოფელს, მაშინ ხედავდნენ, თუმცა აი თქვენ როგორც ბძანებს, რა თქმა უნდა ამ ვერსიას ის რა თქმა უნდა აძლიერებს, რომ ხუთშაბათს ამაღლების შემდგომი ხუთშაბათი. ეს რასთან არის დაკავშირებული, თქვათ რომ მოძრავი არის ეს დღესასწაული? ეს თვითონ აი ხუთშაბათთან და აი თვითონ თუ ის ვერსია რა თქმა უნდა სწორია, რომ ასე იგი ხუთშაბათს არის მისი ვერსია, მისი ხსენების დღე, როგორც წესი, როგორც აი გარდაიცვლებოდნენ მამები, გარდაცვალების დღე დგინდებოდა მის მათრაკულ და აი რა თქმა უნდა ეს განსაკუთრებულ ზოგადად ამ განსაკუთრებულობას ზემეტყველებს ალბათ აი რამდენად დიდ მნიშვნელობა ჰქონდა ამ ადამიანსა თავის მოღვაწეობას ზოგადად ქართველებისათვის, რომ ასეთი პატივი მიაგო მას ჩვენმა ეკლესიამ, თვითონ ასე დაადგინა მისი ხსენების დღე, ასე გამორჩეულად და ახლა რაც შეეხება იმას, რომ ხა, რა თქმა უნდა, ხოლმე ცხოვრებაში აღწერილია თბილისის დაკვირებული, როცა არის სასწაულ მოხმედი წყარო ამხედგავს იქ და ხო მაგურნებელი ძალა აქვს ამ წყაროს, ამას იმიტომ გეუბნებით, რომ სათმო სამწუხაროდ ისეთი პერიოდია, რომ როცა სასწაულებზე ვიწყებს საუბარს რაღაც ადამიანებს და ისე გიყურებენ, რომ თითქოს სასწაულები არ იყოს შემადგენელი ნაწილი, ასე ვთქვათ, თუნდაც სარწმუნოების ამბობთ, რომ მე იმას რა თქმა უნდა ჩვენ შორს ვართ, რომ სარწმუნო მხოლოდ მხოლოდ სასწაულზე დავეყნოთ, მაგრამ აბთლიან თუ გამოაცალეთ სასწაული მართლმადებლობას, მისგან რა რა უნდა დარჩეს, ხო? რაღაც ეს ხوارის თანამედროვე მიდგომა, ამიტომ ეს ყველაფერი იმიტომ წერია ცხოვრებაში, რომ რა თქმა უნდა ჭეშმარიტია და არაშეუძლებელი არის უფლის საწინა შეხვდეს აყოველი სიტყვა და ხმაც ყველაფერი ძალოს და შეუძლებელთან დაკავშირებითაც თქვა. კი ბატონო, კი რა თქმა უნდა. კი ბატონო, დავით გარეჯელი. კი, გენაცვალე. აი, რა თქმა უნდა ის განსაკუთრებული ასკეტური ცხოვრებით გამოირჩეოდა
ლუკიანესთან ერთად სწორედ ამ საზედან დაკავშირებით და არის რა თქმა უნდა მის ხორებაში უამრავი სასწაული და იქამდე მე ერთი რაღაცა რომ დამამუშავებს თქვა რომ ანუ მან თბილისში ძალიან ბევრი წესდაყვანისებელი მოაქცია ეს ის პერიოდი როცა წესდაყვანისებლობა მძლავრობს თბილისში ამიტომ ძალებელი მტერი გაუჩნდა და როგორც ამბობენ ამ წესდაყვანისებლებმა ესე იგი მეძავი მოიყვანეს მასთან და მასთან მუშება დააბრალეს. ამას იმიტომ გეუბნებით, რომ სხვადასხვა ვერსია არსებობს და ჩვენ რაღაცა შევეცადოთ, რომ აი ეს სწორი ვერსია გამოგვეთოთ, იმიტომ რომ პირველი ვერსიით მეძავი იყო ეს ქალი, უკვე ფეგმძიმე იყო მასთან, რომ მიიყვანეს და დააბრალეს მასთან მუშობა და დავითმა ქალს მუცელზე რკინის კვერთხით ჯვარი გადასახა და უბრძანა, რომ მეთქვა ნამდვილი სახელი, თვითონ ნაყოფს უბრძანა და მან დაასახელა ვინმე მჭედელი. და შემდეგ შერცხვილმა მოგვემაო ქალი თვითონ დასაჯეს სიმდილით. ესეთი ვერსია არის, ეს ერთი ვერსია. შეიძლება პლატონ იუსელიენთაგო ცოტა სხვაგვარად აღწერილი ეს ვერსია, რომელიც იყო რუსულად არის გამოქვეყნებული 1858 წლის ერთ-ერთ ნაშრომში და იგი წერს, რომ დავითიო ხსენებულ მთაზე დამკვიდრდაო და ესე იგი შემდეგო ჩვენ აი ახლა რომ ქაშვეთის ეკლესია არის, ხო, ახლა რომ მდებარეობს. წმინდა გიორგის სახელობის რუსთაველის კარში. აი, იქ იყო მონასტერიო და მონასტერში დაფეხმძიმებული ერთი განდეგილი ქალი, ესეთ ვერსიას დაგვაზუსტებს პლატონ იოსელიანი და იგი წესდაყვანისებლებმა მოისყიდეს, შეაშინეს და შეაგონეს, რომ ცოდვის ჩადენაში დავით გარეჯელი დაედანშაულებინათ და შემდეგ როცა სასამართლოზე წარდგა ეს ქალი, აი, ასე ვთქვათ, სახალხო სასამართლოები ხო იმართლებოდა. აი ამ დროს დავით იყოს დავით ოფიციალურად დასწამეს ცილიამ სასამართლოზე და დავითი შეეხო ქალის მოცელსო და მკაცრად იკითხა, იყო თუ არა იგი мама და არა, არა, მოუძახია ბავშვ დედის საშოდანო. ქალს ამის შემდეგ არის ასეთი ადმოცემა, რომ თავის სამყოფელში ბავშვის ნაცვლად ქვა უშვია. და ახინა წარმოდგება სახელწოდება. გარამეთო ქაშუეთი, არამედ მაგათ მარი ბროსესთან გვაქვს ქვაშვოეთი. ქვაშვეთი. ქვაშვოეთიც გვაქვს. არის მარი ბროსესთან გვაქვს ქვაშვოეთი. ქვაშვოეთი. ესე საინტერესო გამოთქვამი არის. საინტერესო გამოგვიგვიდება. ქაშვეთი მახსოვდა და ესე. დიახ, ჩვენ ვამბობთ წმინდა გიორგის ქვაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარია ესე. აი, მაგალითად, ეს საინტერესოა კიდე ის, რომ აი მაგალითად ნესტორ ყვანეიშვილის ერთ ვერსიაზეც შევაცერებთ ყურადღებას და ამით ამ სხვა საკეზე გადავალ. იგი ამბობს, რომ სადაც ახლა წმინდა გიორგის ეკლესიაო და იმ დროს კი იყო დედათა მონასტერი, აი მონასტერში ხანდახან მომადავითიც მიდიოდაო, მართლაცო დედათა მონასტერში და იქაურმა ერთ-ერთმა მონაზონმაო დაარღვია აღთქმა ქალწულობისაო და დაორსულდაო და როცა ეს მშობიარობის პერიოდში ძალიან დაიტანჯაო, ამიტომ მოგვემა დროი ხელთესო, მოგვები ამ დროს წესდაყვანისმებლებიც არიან და აი რაღაცნაირად არიან, შეიძლება ითქვას ადამიანები, აი მჩხიდავები და რაღაც ასეთ ადამიანებთან არიან ისინი. ქურუმებსაც კი უძოდეს მას ნევას ნესტორ ყუბანეიშვილიდან საინტერესოა და ცეცხლით მსახურ კითხავები იყვნენ ისინიო და ქალს უთხრესო, რომ თუ ის ბავშვის მამადო დავით არ დაასახელებსო, მოკვდებაო. და ასე შეაშინეს, აი რაღაცნაირად ესე მძიმედ გომარში ჩააგდეს ეს ქალი და ამიტომ იძულებული გახდა ეს ქალი, რომ ცილი დაეწამებინა დავით გარეჯელისათვისო. და როცა სიმართლე გაირკვაო, დავითმა უთხრაო ქალსო, რომ შენ ქვას შობ. და ის ქალი კი ჩაქოლეს ეს შემდეგო ქვებითო, მართლაც ჩაქოლესო ქურუმებმაო, მაგრამ ჩაქოლვამდე შვა თუ არა ქვაო ნესტორ ყუბანეიშვილი ამბობს, მე ეს არ ვიცი, მაგრამ ჩვენ ახლა როგორც წეხან თქვით, რელიგიური ფაქტორი ყოველთვის გასათვალისწინებელია, როცა ჩვენ საუბრობთ სასწაულებზე და ჩვენ ვიცით, რომ ღვთის ასე ვთქვათ, ნებით არც თუ იშვიათად იძლება ხოლმე წესი ბუნებისა და ეს ჩვენთვის ქრისტიანებისათვის არ უნდა იყოს რაღაცა წარმოუდგენელი რაღაცა, რომ ეს ვთქვათ, სხავსი რაღაცა შეიძლება და მომწარიყო, ხო? ესე იგი არსებობს 1956 წელს ჟურნალ ნათობში გამოქვეყნებული გერონტი ქიქოძის წერილი. აი რომელშიც არის მცდელობა, რომ დავით გარეჯელის ცხოვრება და პიროვნება წარმოგვიდგინონ ისე, როგორც არის მაგათა წმინდა ანტონის ცხოვრება, ილიას განდეგილის წერილში ამბობენ. იმიტომ ისინი ამბობენ, რომ აი საბალო თბილელი ქალიო გააუბედურაო დავით გარეჯელმა და მე იძულებული გახდა ამის გამო დავეტოვებინა ეს ადგილი. ამას ახალი მეტო გეოვნებით დღევანდელი ახალგაზრდობა მოიხსენება დღეს მისაწვდომია ყველაფერი თქვა. დიახ, და რა თქმა უნდა ყველა კითხვა. მან უნდა იცოდეს სწორად, ხომ ეს ყველაფერი რომ არანაირად ამის საფუძველი სერტ არ გვაჩნია ჩვენ. აბსოლუტურად არც ტექსტიდან, არც არაფრიდან, არც ისი ცხოვრებიდან, ხო? ეს მსგავსი რაღაცა შეუძლებელია და გარდა ამისა არის ესე თქვა
მკვლევარი ასეულს კიდე ერთ-ერთი პაპუაშვილი, რომელიც ხას უსვამს იმას, რომ ესე იგი ამ ტექსტიდან, რომ ამისი ცხოვრებიდან და ეპიზოდიდან, კონკრეტული ეპიზოდიდან კითხება, რომ დავით გარეჯელი არის უბიწო და უნციკულო თვითონ ციდან ბიბლიაში, მაგრამ აი ჩვენი აზრით სავსებით უმართებულო და ამ დროს ეს მკვლევარი აკეთებს არქეტიპს და პარალელსავლებს ყურანის მე-19 სურასთან, სადაც მოთხრობილია იესოს უბიწო ჩასახვისა და შობის შესახებ. ხო, თუ იესოს უბიწობაზე უნდა და უბიწო საუბარი რაღა ყურანით დაიწყო, ხო? ხო, კონდა აგრეთვე სახარება და რაშვაშია, როგორ რამ მიმართებაში ეს დავითის უბიწოებასთან, რაღაც გაუგებარია მართლაც. დიახ, ყველაზე მეტი ინფორმაცია ასრულ მამათაგან გვაქვს მამა დავით გარეჯელზე, შეიძლება ასე ვთქვათ, და თუ ეს ასეა, მაშინ რამ განაპირობა ასეთ ინტერესს კონკრეტულად მამა დავით გარეჯელზე? იყო წინამძღოლი, ხო, თვითონ ამ 12 მოწაფისა და ზოგან 13 წერია, თვითონ იყო თქვა სულიერი ლიდერი, თუ შეიძლება ითქვა ამ ყველაფერსა. და ამიტომაც აი თვითონ თავის კურთხევის მოქმედებდნენ ეს ადამიანები და ესე იგი, როცა ეს ინციდენტი დამთავრდა, მერე უკვე დავითმა და ლუკიანემ დატოვეს თბილისი და კახეთს მიაშურეს, ყარაიას ველზე, გადაშილი გარეჯის უდაბნოს მიაშურეს და ეს იყო იმ დროს მზისგან გადამწვარი გველებით ქვეწარმავლებით აღსავსე, თუმცა უდაბნო. და შემდეგ საინტერესო ის მომენტია, რომ ამ დროს დავით გარეჯელი და მისი თანამოღვაწე კმაყოფილდება ბუნების მიერ მოძებული მზაში თავშესაფრით. ანუ ეს არ არის ჯერის პერიოდი, როდესაც ასე ვთქვათ, თვითონ ბერები გამოკვეთენ ხოლმე კლდეში სენაკებს, აი რაც არის ბუნებრივად იქ შედიან და იქ ცხოვრობენ, მაგრამ თუმცა უკვე ბეცნიერები ვარაუდობენ, რომ უკვე დავითის მოღვაწეობის ხანაშივე ეყრება უკვე საფუძველი იმას უკვე, რომ ნელა თვითონ ადამიანი იღებს უკვე მონაწილეობას და თვითონ გამოკვეთს უკვე მოკვეთას იწყებს უკვე ამ კლდეებიდან თავიანთი საცხოვრისისას. და ეს ხომ რა თქმა უნდა ჩვენ ვიცით, რომ ცენტრს დავითის ლავრა წარმოადგენს, ისტორიულ წყაროებში მოხსენიებულია როგორც გარეჯის მრავალ მთის 12 მონასტერი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ. და ვახუშტი ბაგრატიონს აქვს ძალიან საინტერესო ცნობა, რომ გარეჯის თას აკრავს მონასტერი კლდესა შინა გამოკვეთილი ზამთარ თბილი ზაფხულგრილი. აი ესეთი მიუხედავად იმისა, რომ ესეთი საშინა, ესეთი მდგომარეობა, ესეთი უდაბნოა და ესეთი საშინა, ეს არ უნდა იყოს თითქოს. ახლა რა თქმა უნდა, ახაც ხაზგას მაგ რა თქმა უნდა, რომ ეს სულიერება ადამიანებისა, როგორ მოხმეთებს თვითონ თვითონს გარემოზე. ჩვენ სუშანიკთან დაკავშირებით ხომ ვიცით კიდე ესეთი მომენტი, რომ საშინელა სიტუაციაში იყო სუშანიკი ციხეში, მაგრამ მიუხედავად ამისა, ის ადგილი, რომელიც აი საოცრად აქვს მოხსენიებული აკოპხუცეს, ხომ საფშას შამს და ზაფხულის ცეცხლის შემწველი იგი ხოლوارება იმსის, აი ამიტომ სუშანიკმა თავისი სულიერი სიმშვენიერით როგორ გააკეთილშობილა თითქოს ის გარემო სულიერი თამით ქნარითა და ხს მსგავს სიტუაციას ამ ქალ შეიძლება ადგილი. საერთოდ დავით გარეჯის მონასტრის აყვავებას უკავშირდება მე-9 საუკუნეში ილარიონ ქართველს, მან გააფართოვა დავითის მიერ თქვათ ეს აგებული მონასტერი და გამოკვეთილი ეკლესია. შემდეგ რა თქმა უნდა უნდა ვიცოდეთ, რომ აი ქართული კაცის სულიერებაში, როგორც რელიგიურ კულტურულ, ასე თქვა, ცხოვრებაში წალუშელკო ასტოვებდა დავით გარეჯის მონასტერი დავით აღმაშენებელის დროს. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ ვიცოდეთ, გიორგი მეხუთე ბრწყინვალის დროს დავით გარეჯა იქცა ძალიან პოლიტიკურ და ეკონომიკურ ცენტრად იქცა. და ესე იგი, თქვენ რომ წევან ძანეთ იმაზე მინდა კიდე საკუთთან დაკავშირებით, რომ აი ლუკიანე მოგახსენებათ, მისი მოწაფე იყო და რა თქმა უნდა სულიერად ბიდა წარმატებული ადამიანი იყო, მაგრამ როდესაც მან დაინახა როგორ ჩანს, რომ ისინი ესე იგი კვალიფიკაციიდან გადამხმარ ადგილას მოღვაწეობდნენ, საკმარისზე მეტად შეიძლება რაღაცნაირად შევიდა მის გულში ეს შფოთი და დავით გარეჯელის ლოცვით რა თქმა უნდა გარდამოვიდა წყარო, რომელსაც დავითის რამლებს უწოდებენ. ეს აქვს ელდარ უგულაშვილს აქვს ეს დამუშავებული თავის ნაშრომში და სხვათაშორის იქ მოყვანილია თვითმხილველების, თვითმხილველების გარდამოცემა ამ წყაროსთან დაკავშირებით, თუ რაოდენ აი დავითის რამლებს უწოდებენ მოწანწკარებდაო თითქოს ეს წყარო და რა თქმა უნდა მას ხონდა მაკურნებელი ძალა და თვითმე შეეხებოდა ამ წყაროს ურწმუნო, წყარო ჩერდებოდა და აი მე-19 საუკუნის 60-იან 80-იან წლებში მომხდარი სასაულსაც ზეც აქვს ბატონ ელდარს, რომ აი რა ორჯერ შეეხო ამ დროს ურწმუნო ადამიანი ამ წყაროს და ორივეჯერ გაჩერდა, მაგრამ შემდეგ დავითის ეს გარეჯელის ქვა იერუსალიმიდან წამობრძანებული მიიტანეს მასთან და დადეს ამ წყაროსთან და შემდეგ წამოვიდა ისევე წყარო და ახლა მასათ გეუბნებით ის, რომ აი ლუკიანე ხო ჩავარდა თავიდან ამ შფოთში და მოითხოვა წყალი თითქოს, მერე უკვე ითხოვს საჭმელს და შემდეგ ის მათემატ კი მიეცემათ თავდაპირველად ეს მწვანილეული, ეს ბალახეული, მაგრამ ეს რომ გადახმება შეეშინდება და შემდეგ ისევ მოთხოვს დავით და დავითის ლოცვით მოდიან ირმები და ირმებს წველია, თითქოს აქ პარალელს ავლებს თვითონ ლუკიანე ავლებს მერე პარალელს ებრაელ ერთთან.
რომელსაც გაუჭირდა ებრაელებს უდაბნოში, შეიძლება წყალი მოითხოვეს, მე საჭმელი მოითხოვეს, დრტმინავდნენ და მე თვითონ ლუკიანი ამოსო, მე აღარ გავაკეთებ ამერიდან ასეთი დრტმინა უკვე აღარ შეეხება ჩემს სულს და მართლაც უკვე სულიერად ისე გაიზრდება მე რომ თვითონ ცხოვრებიდან ვიცი რომ უთხრებას აპარისხებს საერთოდ არაფერს არ ჩამდნენ და არც სიგნები მოდიოდნენ მათთან ამ დღეებში ოსებას და პატარა. ხო, სულიერ ძალა ქონდათ რომ შეეძლოთ. ხო, რა თქმა უნდა, თვითონაც ისე გაიზარდა თვითონაც ლუკიანი და აი რა ხდებოდა დავითის ღირსმამა დავითის სიცოცხლეში, აი უდაბნო შეი ამაზე რა ცნობები გვაქვს თქვათ. ესე იგი აი სამონასტრო ცხოვრებასთან დაკავშირებით თქვათ, რამდენად ხალხი ჩადიოდა უკვე? რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანი ჩადიოდა. ჩვენ ახალ ლუკიანეს ვახსენოთ, აი დოდოგარეჯელი. დოდოგარეჯელი აუცილებლად ვახსენოთ, რა თქმა უნდა. ეს იყო ადამიანი ძალიან საინტერესო პიროვნება. მეცნიერებმა შეგვიძლია აზრია მის წარმომავლობასთან დაკავშირებით. დიახ, დიახ. მის წარმომავლობასთან დაკავშირებით სხვადასხვა აზრია. მეცნიერებმა შეახუშტება გრადიონი მაგალითად პირდაპირ ამბობს, რომ ის იყო კახელი, ხო? თვითონ დოდოგარეჯელი ცხოვრებაში წერია, რომ კახელი იყო და ანდრონიკაშვილი იყო და რაღაც შორს უნდა წავიდეთ, მაგრამ არის მაინც ძედი მოსაზრებები, რომ ის შეიძლება ყოფილიყო და ის არ ყოფილიყო თომით ქართველი და ნადისავით ქართველი, თუმცა ეს რომ ის ცხოვრებს რა თქმა უნდა არ დასტურდება. მაგრამ ესე იგი, უფრო მეტი ვარაუდი რა თქმა უნდა არის მის ქართველობის შესახებ და თვითონ ძალიან დიდი მოღვაწეა დოდოგარეჯელი, ის თავიდან დაემკვიდრება დავით გარაჯელთან ერთად დოდოგარეჯელი და მასთან ერთად მოღვაწეობს. ანუ რაღაცა დღეს ქართულად ცნობიერებაში ეს შეიძლება გამიჯდარი, რომ აი დოდოგარეჯელი არის რაღაცა მასზე დამოკიდებული მხოლოდ მოწაფე. არა და ჩვეულებრივად თანამოსაგრია თულებიწილებად გას მასთან ერთად ცხოვრობს, მე მას მის გვერდით მოღვაწეობს ჩვეულებრივად და აი საოცრად როცა დავით გარაჯელმა იხილა ომისი მოშორნეობა და სულიერებაო, კონდა ძალიან აფასებდა მას თვითონ ტექსტიდან გამომდინარე დოდოგარეჯელის ამ სულისკვეთებას და სულიერ მზაობას და წინსვლას და თვითონ დავით გარეჯელის ლოცვა კურთხევით 203-მდე სანაკი გამოკვეთა მან დოდოგარეჯელმა და თვითონ წაიყვანა მოსაგრეები და თვითონ მოღვაწეობდა ასე თქვა ამ სულიერები ძალიან საფეხურზე იდგა და როგორც თქვენ თვით უამრავი ადამიანი მოდიოდა რა თქმა უნდა დავითთან და დავითსაც წესი ჰქონდა ასეთი რო თუ ადამიანი მასთან დაახლოებას მოისურვებდაო მას უნდა გამოიყვეთა ერთი სანაკი მაინც კლდიდან და უნდა დარჩენილიყო გარკვეული ხანი მათთან, ანუ ესე იგი რომ გამოცდილიყო თუ შეიძლება ითქვას ამ სულიერებაში რომ თუ რამდენად იყო. ანუ ისე მონასტერში არ დატოვა. ხო, რა თქმა უნდა, ხო, აი როგორც გრიბოფასეთან ყავს არავის უდებთაგანცა შეიძლება. რაღაცას გავსი მოგობრი რა თქმა უნდა იქნებოდა დავით გარეჯელთან და აი საინტერესო კიდე ერთი მომენტია რომ დღეს მე მაგალითად ბავშვობიდან სკოლაშიც მაწუხებდა ეს მომენტი უნივერსიტეტში ვსწავლობდი რომ გარკვეული მასწავლებლები ზოგი ლექტორები გვეუბნებოდა რომ აი კორგენელი კეკელიძის აზრით დავით გარეჯელი და 13-ის მამა შეიძლება იყვნენ მონოფიზიტები და ისინი თქოს აი პირდაპირ გვეუბნებოდნენ ამას რომ ეს ესეა და ისინი არ იყვნენ დიოპისტები და როცა ახლა ადამიანს ამას ეუბნები რა თქმა უნდა თუმცა უმეტეს სამეცნიერო ხარისხი გაქვს ან რაღაცა მასწავლებელი ხარ და მასწავლის პოზიციიდან ეუბნები მსმენელის ფიქრობს იმას რომ ალბათ ამის წყაროები არსებობს ხო აბა ტყუილად გუბარი მეტყვა და არა ამის არანაირი წყარო არ არსებობს ამის არის უბრალოდ ვარაუდი ასეთი და ესეც მინდა რომ დღევანდელ იმ ადამიანებს უთხრა რომლებიც მსგავს სიტუაციაში აღმოჩნდებიან სკოლაში იყო ეს სწავლება ხო რა თქმა უნდა ზოგიერთ მასწავლებელს კიდე ვიგვი ვახტან გორგალსთან დაკავშირებითაც არ თქმაც აი არ ვიცი რა რატო მოხარდა ამ ადამიანებს ამ ხალხის მონობიზტობა იმიტომ რომ ინდუს არის სწორი ინფორმაცია ისეთი მდგომარეობა არის სრული ინფორმაცია აი მონობიზტობაზე ხონდა წარმოგვიდგენა და არ დიოფისტობაზე მაგრამ აი რატომ იყო ესეთი აი მაგალითად კონელი კეკელი ზოგადად გამოთქვა აზრი უბრალოდ გამოთქვა აზრი მასთან დაკავშირებით რომ შეიძლებაო ეს მამებიო იყვნენ წარმოშობითო იმ კუთხეებიდან რომლებსაც რო ჩამოვიდნენ საქართველოში და მერე მოღვაწეობდნენ სხვადასხვა კუთხეში საქართველოში ხო აი შეიძლებაო წარმოშობით თვითონ ქართველები იყვნენ იმიტომ სხვადასხვა კუთხეში დაიწყესო მოღვაწეობა და აი მაგალითად არის ესეთი მერე მონობისტები რო იდევნებოდნენო შემდეგ დევნის გამო ესე იგი შემოაფარეს საქართველოს შემოქმედ მონობისტებმა სეზონ მეტი არაფერი არ ეწყა რო ხო არაფერი მაჭი ხო ისტორიული კონტექსტი ვიცი რომ საქართველოსი ამ პერიოდში მართლა იყო ბრძოლა მონობიზმობაზე და არა მარტო საქართველოსი ვიდრე საქრისტიანოში ხო მაგრამ შეხო ხედავთ იმას რომ ასრულელი მამები რომ მოვიდნენ საქართველოსში იქამდე იყო ის ბრძოლა თორე რომ მათ უკვე იმოგვაწევეს იმის მერე საქართველოსში დიოპისტური საწარმოება ძლავრია უკვე და უკვე მონობიზმობა საკმაოდ დაკნინებულ მდგომარეობაშია და აბა თუ მონობიზმები იყვნენ აბა რა იმოგვაწევეს და რა გააკეთეს ხო ეს ხო წარმოუდგენელი რაღაცაა ხო პირიქით მათი მოგვაწევების შედეგი სწორედ ის რომ საქართველოში დიობისტობა მძლავრ მსხვათა შორის აი შალვანო ცუბიძეც კი რომელიც ცოტა სკეპტიკურად იყო განწყობილი თქვა სხვადასხვა საკითხების მიმართ ისიც კი ამბობს იმას რომ არა ვარმა დიობისტობა და მონოფისტობაზეო საუბარი არ არისო უბრალოდ შალვანო ცუბიძე ამბობს რომ შეიძლება ისინიო პეტრე იბერის მიერ დაარსებული
გამოყენებული მონასტრიდან წარმოსული ქართველები იყვნენ და მათთვის რაღაცა მონობისტობა და დიობისტობაო დიდი მნიშვნელობის არ იქნებოდა, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ ვიცით ეს ვერსია რა თქმა უნდა არ მართლდება და ჩვენ ვიცით ის რომ იმიტომაც არის ვთქვათ ჩვენი ეკლესია დღეს ასეთ მძალავრად ყო რომ აი როგორც თავიდან ანდრია პიროწებულმა შემდეგ განახლა წმინდა ნინო მთიკოს თავის ხედავებით აი ასევე განახლება მოხდა ქრისტიანობის ხედავების საქართველოში და მათი ღვაწლი არის ჩვენთვის დაუფასებელი შეუფასებელი შეიძლება ითქვას. უღმესი მადლობა მამათავით საინტერესო საუბრისთვის კიდევ ერთხელ გილოცავთ და შევახსენებთ ჩვენს მაყურებელს გადაცემის სტუმარი იყო ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძრის მდომსახური დეკანოზი დავით თავაძე.